როგორა მოდიოს სიურპრიზი გაქვს ჩვენთვის ხო დავწერი რაღაც პერიოდის წინ მოგეხსენება სამი შვილი მყავს და რაღაც უკვე რაღაც 7-8 წელს ხდებოდნენ და მოკლედ კიდევ რო ჩაირთო რა ლამაზი დღეა ეს რაღაც ნათარგმნი დაბადების მოსალოციის სიმღერა რაღაც ვიფიქრე რომ ესე ქართველებს რატო არ გვაქვს ისეთი რა აი ბავშვის დაბადების დღეზე რო გაგიხარდება ჩართო მე არ ვიცი ნამდვილად მე ეს გამომივა თუ არა მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩემი პატარა ძალებით შევეცადე რომ და აი რაღაც ესე ძალიან ლამაზად გამოდის რომ გუჯას 80 წლის იუბილეზე პირველად ჟღერდება ტელევიზიით. ტელევიზიით გაჟღერდება ეს სიმღერა. დაბადების დღეს გილოცავ, დაბადების დღეს გილოცავ, სიყვარულს გისურვე ულევს. დაბადების დღეს გილოცავ, დაბადების Mm-hmm.